მოგეთ ძირფასება საღამოშვიდობისა ყველას მოგესალმებით. აქ მე და თქვენ გვაქვს პატარა ხინკლები ნაღების სოუსში, რომელიც მე არასდროს არ გამისინჯავს და ძალიან მაინტერესებს როგორია. ხო და მე და თქვენ ერთად მიირთვით. აქ მაქვს ჩანგარიც, მაგრამ ასე მგონია, რომ ხელით უფრო პრაქტიკული იქნება ამის ჭამა. ნახოთ. ასეთ გაცივდებოდა რაღაც დროვაცადე. აი ესე გამოიყურება. ვაუ. ვაუ. ეს არის უგემრიელესი. ეს არის ცალკე კერძი. აბა ხა ამით ვცადოთ. კუჭში ჩავასოთ ხინკალს. მიდი. მიუხედავად იმისა, რომ ეს არც რესტორნის ხინკალი არა, გაყინული ხინკალია და არც სახში მომზადებული, ნაღების სოუსი მინა. ეს ფანტასტიკაა. მართლა ოღონდ ხელით ჯობია. აბა როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით? დამიწერეთ იმ კერძების სახელები, რომლებიც შეიძლება, რომ აი ასე მოვამზადოთ. თუ იცით რაიმე ისეთი, როგორც მაგალითად ეს არის. ეს ძალიან ცხელი მგონია. ამერთო. ეს მართლა ძალიან ცხელი იყო. მომეატრა მუკბანგი და ვიცოდი, რომ აი ეს უნდა გადამეღო. ეს და სხვა არაფერი. ვისინი ვისაც ხელი ჭამა არ უყვარს, იმედია უკვე წავიდნენ. ხინკალი ხო საერთოდ ხელით იჭმევა. მაგრამ ეს კიდევ რაღაც ახალი სახეობა. აი არ ვიცი, გემრიელესობა აქ ვიყო ათი ცალი. ოღონდ ესენი არ არის სტანდარტული ზომის ხინკლები, ეს არის პატარა ხინკალუკები. აქ მაგ კარამელიანი ყავა. ხსნადი. ეგაშავ თავაზე მეთქი ნაღების სოუსში და ჩავდა ხინკალი, მეთქინა ეგ ხინკალი აღარ იქნება, ამიტომ არ მინდაო. მე კიდე მიყვარს. მიყვარს ექსპერიმენტები.
არხი გამოიწერეთ. თუ ასეთი ვიდეოების მოყვარული ხართ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი. იმიტომ რომ ეს მადლობს ძალიან დიდ მოტივაციას იმისთვის, რომ გადავიღო ასეთი ვიდეოები. ასევე, რა თქმა უნდა, დალაიქეთ ვიდეო. ახლა ძალიან მაინტერესებს აი ხახვი, რომელსაც აგზეთ, ხახვით, ანუ აი ხახვი რამდენად უხდება, ეგ მაინტერესებს. აი ეს არის გადაცგილი ხახვით. აი მე ხელში ვერ ამიღია. უხდება. ძალიან უხდება. ფანტასტიკა და ესეთი ნოყიერია. უკვე ნაყრდები. სოუსისთვის მარილის დამატება დამავიწყდა, მაგრამ თვითონ ხინკალს გაუკეთებ ლომად და ამიტომ არც ეტყობა. ეს პელმენსაც ძალიან მოხდება და უფრო ადამიანური საჭმელი იქნება. ერთი აზიელი გოგო ჭამს ენოდენობის საჭმელს. ფეისბუქზე მხდება ხომ მისი ვიდეოები. ხოდა საქმე იმაშია, რომ ძალიან ბევრი ქართველი უყურებს თურმე. კომენტარებს ჩავყევი და იმდენი ლანძღავდა. და დეტალები იცოდნენ არა მხოლოდ იმ ვიდეოში, იმ ვიდეოსი, რომელსაც, რომლის ქვეშაც იყო ეს კომენტარები, არამედ სხვა ვიდეოების დეტალებსაც ყვებოდნენ. ევა მოვიდა. შემოსვლა უნდა და მე კარც ვერ აღებს. Всё. ეს ბოლოა. თუ პირზე რამე მესვა მომიტევათ, იმიტომ რომ უკანა კამერით ვიღებ და ჩემთან ვარ ხედავ. მართლა ძალიან გემრიელი იყო. სადეთ თუ ნაღებში მომზადებული კერძები გიყვართ, აუცილებლად სადეთ. ძალიან მოგეწონებათ. ასევე სურს, რომ კომენტარებში დაწერათ, რა გინდათ, როგორი კერძები გინდათ, ბურგერი და ასე შემდეგ. კი, მაგრამ რატომაც არ მინდა ბურგერები ახლა ამ მომენტში. მინდა ისეთ საჭმელები, რისი მომზადებაც შესაძლებელია სახლში. თუ შეგიძლიათ, დაწერათ ის კერძები, რომლებსაც სიამოვნებით იხილავდით, რომლის ჭამასაც სიამოვნებით იხილავდით. ძალიან მაინტერესებს, რა იქნება ეს. წყლის სალა მოგწეს ღმერთმა ყველას.
ძალიან გემრიელად ჭამე. ძალიან ვისიამოვნე. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, მიყვარხართ. გოცნით და წარმატებას გისურვებთ. ძალებით. კლეთ კარაკი, ნაღების კარაკი და ცოტა ზეთი. ჩავამატოთ ხახვი, ალყალყად დაჭერდა ნიორი. მე ვინაიდან ხახვი დიდად არ მიყვარს ნაღებთან. Ну, просто да, там синьо с нагабтан, მაგრამ ნიორი ვიცი რა უხდება. ამიტომ არ დავიშოვრე ნიორი. წამოვიდა უკვე ფანტასტიური სურნელი ნიურის და ნაღების კარაკის. აი, ძან უხდება, აუცილებლად დაამატეთ. ნამდვილად არინანებთ. სნით ნაღებს. მაქვს 23%-იანი. აი ასე, დავასხი ნაღები. დაახლოებით აი ეს ოდენობა. და ახლა ამას კიდევ დავუმატებ აუცილებლად ცოტა წყალს და ცოტა რძეს. ამაგეთ რძეს. ასევე ცოტა წყალს, მოციანივე ჭიქით. და ამ მასას წამოვათუხთუხებთ, პლუს შევანელებთ, რაც გვიყვარს და რაც გვაქვს ანელებები. ალბათ არ დაიჯერებს, თუ გეტყვით რომ შავი პილპილი არ აღმომაჩდა სახლში, ეს არის ხმელი სუნელი. მოვურიოთ. და ასევე ორეგანო. ცოტა. იმიტომ რომ მეტი აღარ არის. ჰენცის ყველის სოუსი. ყველის ლ. შეიძლება ცოტა ფქვილი ჩაურიოთ, რომ ეს მასა გასქელდეს, მაგრამ მე არ მომებავება სახში ამ მომენტში არანაირი ფქვილი. ავი პილპილი არ არის, ამიტომ დავამატე წითელი. აი ასე. სოუსი მზად არის. როგორც ხედავს თქვენი ლამაზი თვალები. და ახლა მოვასხეთ ხინკალს. ხედავთ, ჩემს პატარა ხინკალს უკეთ. მოახლოებ უკანში ხედავთ, ამიტომ შეიძლება არ მოგეჩვენოთ დიდ პატარა, მაგრამ მაინც. და ახლა მოვასხეთ აი ეს. დავტოვოთ რაღაც დრო. და ეს ყველაფერი გაუჩდეს და ხდეს ფანტასტიკა. აი ასე მეგობრებო, შეხედეთ ასე. შეხედეთ ამას. შეხედეთ ეს არის. ისეთ გავსინჯოთ მე და თქვენ. დავნახოთ როგორია. მე მგონი ფანტასტიური უნდა იყოს. ახლა ყავასაც მომამზადებ და მუკბანგი გადავიღოთ. თუ მოგეწონათ რეცეპტი, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. მიყვარხართ.